მიწის ქვეშ მცხოვრებო ილუზიებო, მიწის ქვეშეთის ბინადარი გილოცავთ შობას. ჰეი თქვენ, სისხლმოწყურებულო პაციფისტებო და მესიის სისხლით განბანილო არაგველებო, ომ გამოულილო ლაჩრებო და სანგრებში ჩამალულო მშვიდობის მყოფელებო, თქვენო აღმატებულება წითელო ჯვარო და ჯვარო უფლისა ჩვენისა, იესო ქრისტესო, დაწყევლილი ქალაქის ნაკურთხო გზებო და მომღიმარო ფასადებო და ყბამომტრეულო ბილბორდებო. ეი თქვენ, საარჩევნოდ გზების დამგებნო და უარჩევნოდ დარჩენილო გზათა მუშაკნო, ბორდელებიდან ბორდიულებზე გამოსულო პატივცემულო ქალბატონო მეძავებო, ხრებჩამოშლილო ბონდის ხიდებო და დიდებულო გმირთა მოედანო, ისეთივე უთაობოლო და თაობრო დამხვევო, როგორიც მიწის მომავალი, რომელზეც დგახარ. ეი თქვენ, ერთნაირად უსარგებლო სოციალურო ქსელებო და სოციალურო მუშაკებო, ლექსის მწერალო პოეტებო და ლექსის მწერავო პოეტებო, ფარისეველო მათხოვრებო და გულმართალო მეცენატებო, ყოვლის მცოდნე იდიოტებო და ყოვლის მქონე ხელმოცარულო. ეი თქვენ, სამთავრობო ნიჰილისტებო და არასამთავრობო პატრიოტებო, გლის ტყავში გადაცმულო ცხრებო და ცხრის ტყავში გადაცმულო მგლებო, ზამთარ ნაჭამო დღეებო და გათოშილო სახლის კედლებო, მონის ჯამაგირზე მყოფო ოჯახის წევრობო, ნათესავებო და ძმაკაცებო, სამშობლოდან გაქცეულო მოღალატეებო და სამშობლო გაქცეულო ემიგრანტებო. ეი თქვენ, გათხოვილო შინაბერებო და ხარჭად დასმულო გაუთხოვრებო, ცირკის ბოზებო და მასმედიის ჯამბაზებო, ელიტარულო არტებო და სოფლის ბღარტებო, ერთა კავშირნო და ჩიტის ბუდეში მცხოვრებო ერნო, კაცთმოძულე ფემინისტებო და ქალთმოძულე არაკაცებო, დამშეულნო და მუცელ ღორნო, ჯიპიანნო და ფეხით მავალნო, ქუდიანნო და მანდილიანნო, ქაჩალნო და ნაწნავიანნო, შობას გილოცავთ მილიარდობით უშობელი და მოკლული ბავშვის სახელით, შიმშილით მკვდარი ქვათქცეული ძმების სახელით, ზამთრის ქარებით დაჭინჭრული ყრმების სახელით, გილოცავთ შობას, შობას მეთქი, შობას გილოცავთ.